მე მინდა მაქსიმუმ 3 გრამი. შენ მაგი გამიკეთე, რასაც გეუბნები. ხო. ნუ ბრილიანტები მერე ნახე. თავს გაგიგებ რა გინდა ეხლა ვერ გავიგე. მეტი რაღა. ნუ მოიყო, მაგი ძვირი არ ცოტა შოვნააცნე. ხო, მერე ეგ არის. შუამავალიც ის ეს აბა მე გადავ ჩემზე. მე ვიცი რაც მინდა, მაგრამ ის რა ქვია. ვეტყვი აი როგორც არის და რანაირად. სამი ესე იგი, რაც როგორც მე მაგან მithოვ ერთ ნახევარია მითხრა, ნახევარს ვინც არის საჭიროება. სამი ორი რო უთხრა არ შეიძლება რა. რა კი ორი. ხო, მაგიტო ვიძახი რა, რომ ანუ სამი რო უთხრა და მერე ფასი ასე. მითხარი ერთი რა. ერთი რა არის? კაი. კაი, всё. იმ საკითხზე გირეკავ. ხო. აბა, რამდენ ხანში მოგვაწვდეს? რა ვიცი, არ ვკითხავ. რა კითხე რა. ხო. ხო და რა კითხე იცი? ხო. რამდენად შესაძლებელია ვთქვათ, ეხლა რო ავიღოთ. ხო. ხო და ერთ თვეში რომ მივცეთ. კარგი, ფული ხო? ხო, გასაკეთე, ხო. კაი, ვიკითხავ. თუ კია შესაძლებელი, სასწრაფოდ მჭირდება რა ეგა. გასაგებია. ხო იცი მე სიტყვას რო ვიტყვი, ეგრევე შევასრულებ. კი. კარგი ვეტყვი. პროსტა მე ეხლა იმაში მივდივარ, რა ქვია. უნდა წავიდე, მაგრამ მანამდე მჭირდება რა. სან მიდიხარ? უწმინდესი ხო წაიყვანეს. ხო. ეგ ვიცი. ჩავიდე უნდა რა. ანუ შენ წასვლამდე გჭირდება, ხო ეგა? ჰა? წასვლამდე გჭირდება, ხო ეგ? ხო. კაი, კარგი. პროსტა გადავიხდიდით, მაგრამ ახლა გზაში მჭირდება რა თანხა რა. აჰა, გასაგებია. კაი ბატონო, კარგი. ამირკვიე და ჩემ თავს გაქცე. კაი გენაცვალე. კაი. კარგი. გღონიათ ეს დიდი რაოდენობით აქვთ ნატრიუმის ციანიდი და ეს მეორე შენ რაც დაწერე რა ერქვა რა ვიცი კალიუმ. ხო, კალიუმ ციანიდი აქვთ ძალიან შეზღუდული რაოდენობით, ანუ ძველი დარჩენილი ხვდები, აღარ ხმარობენ მაგას, მაგრამ ეს ნატრიუმიც ეტყობა საქმისთვის გამოიყენება, რა ნუ მომწამლები ჩვეულებრივი ისა აქვს, რა ვიცი მე ხა. მაგრამ რა მითხრა იცი რომ მაგას თავის მოხმარების წესებიც აქვს, ანუ მოხმარების ანუ თავი რო არ დაიზიანო ეს პონჩი, ხო ხვდები ანუ რა და რა ვიცი ხა ხო და მითხრა ეს კალიუმ მე მინდოდა მაგისთვის შემეგდო ის ბაზარი რომ მეთქი 500 დოლარს მოგცემთ რაღაცა მეთქი და მერე იმას ვისვათ, მაგრამ კალიუმზეო თუ წავალ ლაპარაკ მე 5000 დოლარზე ნაკლებადო გამორიცხულია და ისეც ხელი ხელშიო ესე მითხრა. 5000 დოლარზე ნაკლებადო ეგ ძალიან შეზღუდული არის და თან კაცრად აღრიცხულ დოკუმენტ ძველი დარჩენილი აქვს ხვდები და მკითხე ვარგისია მეთქი, ანუ ძველი და ვადები და არა, ეგ ჩვეულებრივადო ის როგორც ის არის ნივთიერება არისო რა. ნატრიუმი არ ვიცი ახლა ნატრიუმზე მე შენ რო დამიწერე ეს ისა რა ქვია რაც მე ვაჩვენებ. რატომ ნატრიუმ რა ვიცი ეხლა ვიცი. აქ შეიძლება იფიქრა და მოუნდა ეხლა რა ვიცი მე. მითხრა რომ ეხლა ეგო არ არის ესეთი ადვილი საშონელი და რაღაცაო და. მეტი ხელში 3 5000 ბა. და პრობლემა არ არის ჩამოტანის. ანუ და იმის მეთქი აი თუ 5000 დოლარს მოგცემთ მეთქი, აი ეგრევე შეგიძლია მომცეთო. კი პრობლემა არ არის. ხო და აი ესეც მოხმარების წესებიც ანუ ხო. რეაქცია რო ჰქონდეს? არა, უეჭველი აქვს. რეაქცია უეჭველი თავის შედეგს აყენებს რაღაც ეგ მითხრა. ხო და ის წყალთან ერთად აყენებს თურმე, წყალში უნდა გაიქცეს ის ნატრიუმი, ხო? წყალთან. ეს საჭმელზე, იმ რა ვიცი, რაზეც იქნება იმაზე რა, რა ვიცი, რაზეც არის. ყველაფერზე. ხო და ხო კი მიხვდა ეს ხო ხვდები, ანუ მეთქი ძალიან მეთქი უცხოეთისთვის მინდა მეთქი ხო უთხარი მაინც გაიგე რომ რამე არ დაეჭვებულიყო. ხო მკითხა იასნა რა ხო ვენახის შესაწამად რო არ გინდა. კი ვიციო ხო რა, არა მე უთხარი უცხოეთში უნდათ მეთქი და აი რაღაცა ძალიან შინაურულად და რამე მეთქი. ეგრევეო.. დღესვე რო იყოს, დღესვე მოიტანს. დღესვე არა, მაგრამ აი ხვალ დილითვე წავა, რა არის ბოლმის სწრაფი რა ბიჭო. წავა ჩამავა. შეიძლება ისეც ყონდეს ახლა სახლშიც ყონდეს, არ ვიცი მაგრამ არ მგონია ახლა ეგ ისე იყოს რა, ანუ აქვს რა. მოხმარების წესი რა ვერ არის? რა ვიცი, მოხმარების რა ვიცი მე, ხო. ისი ჩამოგვიტანს რა. ის რითიც ჩამოიტანს, ის იქნება ისე, რომ როგორც ისა რა ქვია. დაცული იყოს რა, რომ დაზიანება არ მიიღოს თვით დაზიანებაზე ვგულისხმობ. შენ როდის მიდიხარ? არა. გერმანიაში აღარ მიდიხარ? გერმანიაში მივდივარ ალბათ ორშაბათს. შაბათს. როგორ ცუდად. ის მეორე ეს ნატრიუმი ყოფილა ჰაერის კონცენტრაციაზეც დამოკიდებული რაღაცა. არ ვიცი რა ჰაერის კონცენტრაციაზეც არის როგორ დაკავშირებული და დანარჩენს მე აგიხსნია ყველაფერს, პრობლემა არ არის, მაგრამ მე ვუთხარი ისე არ მომიტანო ახლა მე რო რამე დამემართოს მეთქი მე ვუთხარი არაო კაც რას მე ანუ მაგრამ იმან ხო უნდა იცოდეო რომ ზოგადად რა რანაირად. რა ვიცი ჰაერის კონცენტრაცია და ანუ წყალში ეგეც იხსნება ჩვეულებრივად რა. ნატრიუმის ციანიდი არ არსებობს. როგორ არ არის? მაგას ხმარობენ, ჩაწერე მიდი დაგუგლე. სითხე არის ჩვეულებრივ ხო გითხარი სითხე არის. კალიუმი ეს რაც არის, ესე მთელი ეს მთელი ის არის, ანუ ახალი არ არის. მოგიყენებთ ნატრიუმის ციანიდი და მაგას რამდენად მოიყვანთ? დავიცადით ხო. აბა ჩაწერე და ნახე. არის ციანიდი. ეს ხო იყოს ეს ნატრი. იყოს? კარგი. კითხე აბა, ამას რამდენად მოგვიტანს. მოდი დღესვე მიაჭერ. დღესვე, კაცო, დღესვე იმას ვიზავ. დაურეკავ. ხო, მაგრამ მაგას რო არ ქონდეს ისე იყოს მაინც? აქვს იგივე ეფექტი აქვს ხო წერია. იგივე ეფექტი აქვს, ხო? მაშინ კი. იქ ვინები წავიდნენ ახლა შორენაა წასული, ხო? და ცასა და ისა. 12 კაცი მეუფე დიმიტრია. ხო, ეს შორენა მაინც ჩაძვრა იქა. არა, შორენა მაინც ჩაძვრა. არ მინდა საბრედია მაქვს შორდა ძალიან. კაი, წავედი ერთი სიტყვით მე ახლა, გავედი, გავიქეცი. იყოს ნატრიუმი. იყოს. ოკეი, მაგრამ ვადები ანუ უფრო რომ მერე მომიტანოს, ხო თუ როგორ ვქნათ? კითხო რა ფასი? ფასი და მაგის მიხედვით გადაწყვეტო. კაი, წავედი. და აბა ჩვენ იცი. ან დაგირეკო თუ რა ქნა რა გავაკეთო, გამაგებინე ერთი ფასი ხო დამერეკე ფასზე. და თუ ძალიან დაბალი ფასია. ხო. და მადარზე ახლა ისე 500 მივცემთ ახლა და დანარჩენს. შეხედა, არ ვიცი რას მეთქი, წავა. 200 გრამამდე არისო ისა, რაღაცა კითხე, არ ვიცი. 200 გრამამდე სადღაც. 2 მილიგრამამდე იქნება 200 გრამი არის? ორი? ხო, რა ვიცი მე რა მითხრა ხო. ის სახით ხო არ არის ხო ჩემზე ვკითხე რომ მეთქი მე რამე არ დამიზენს არაო, არა, ხმილის სახით არის ეს ნატრიც რა. ხნილი. ხმილია. 3000 უნდა ესე იგი. ხო. გასაგებია რა. ნუ მაშინ გამოვაგზავნიებ რა ფულს. ხო, მელოდება ის და იმას ისავს რა ქვია რა. როცა ვეტყვით მოიტანს, ხო? მაგდროვე მოიტანს, პრობლემა არ არის. რაღაცნაირი. გასაგებია. ხო, რამე ხო არ კითხო? არა, იმინდა. პროსტა გარანტია მინდა რომ მოქმედი იქნება რა. მთავარი შაქარი და ან შატბილეული არ განიიტრავდეს. მე ვიცი რომ შაქრით იტრავდება. ხო. ან ბევრ შაქარს თუ ჭამს, ან ტკბილს ან რაღაცა, ეგრევე მაშინ. ვინც არის მე მგონი ის საერთოდ არ ჭამს ტკბილს, ერიდება რა მაქსიმალურად. 13,000 დოლარი და ხელში. რატო?. რა ვიცი, მე არ მკიდია. არ შესვენ. ვინ დაატმიას რომ? ვერც ვერ დაატმიას რომ მაგას. ექსპერტიზა? ხო. როდის მომიტან ფულს რომ მივცე? დაურეკავ და ვეტყვი გამომიძრანეთ მეთქი, რა უკანათ შემძლეობა კი რა დღეს კითხვა გადამაგდო რა. მე მიფრინავდი დღეს ხო დაფრენილი ვიყავი და მითხრეს რომ მოგცემთო 3 საათზე ფულსო, გასაფრენად. ფული აღარ მაქვს, მაგრამ ვერ მივდივარ და იქ გერმანიაში ვერ გადავდივარ. ჩემი ხელი ჭირდება მაგათი და. აბა. დედა უნდა უძირო. პროსტა ასაკი არ მიწვევს ხელს ხო? არა, თუ არ პატარა პრეტენზია გამოაცხადება იქ. მე ბევრ რაღაცაზე მაქვს პრეტენზია, მაგრამ ჯერ თავს ვიპარე. არა, ეგ კაი, მაგრამ ეხლა ძალიან დელიკატური თემა მეშვებე ხო და აი კაი ეს მოგვარდა ეხლა ეს მე რა აქედან მე? შენ რა? ხო, აი მე რა, ხო სამომავლოდ როგორც იძახი ბრილიანტები და ესა და ისინი იქნება და ეს მე რა? ვინც იქნი ესე თავის დაქრება მარტო არ არის ახლა იცი ბოდბეში გამიშვი ეპისკოპოსს გათქვა. არ გთხოვ. ხო. ხო, კარგად დროს დაიკავე. ბრძოლა ხო იცი? ხო. ხო, ეს მთავარი, ხო. მე აი ესენი იბრძვიან რომ მე მოვხდე იქ. სადა? შიგნით რაღაც თანამდებობა ის. საპატრიარქოში. ხო, არა, რამდენი თანამდებობა გინდა მამაო? ქონებაში ხო ვარ. ხო. ჩემ ქონება არ მოაწყობს რა. ქონება ეს ისეთი თემაა რა. ეს იყო იმისთვის, რომ იქ შევსულიყავ. ხო. ჩვენ მე წავა მოტკოვენის ადგილზე. ან შომერას ადგილზე. ან მამა დავითის ადგილზე. უფრო პირველი კანკი მამა დავითის ადგილზე. მამა დავით რო ხოხებს ისაა? არა, ჭინჭარაური არ ჩანს, მალე პატრიარქს რო უდგას სულ უკან. აჰა. მისი ძმა ჯვრის მონასტრის წინამძღვარი. ლოთი. ლოთი, აჰა. მაგაზე შეგიძლიათ დაწავოთ. და ვითომ სანდო ძმა რომ მოგაწოდათ ინფორმაცია, რომ ჯვრის მონასტირში ლოთობა წინამძღვარი და მისი ძმა არის ესა და ეს ჭინჭარაური. ჭინჭარაური. ეს შორენას სად უშვებთ? შორენას მარილზე. სადა? მარილზე. ანუ შენ შეიძლება შორენას ადგილზე წახვიდე? და მე სად წამიყო? არ იძახი, აი შეხედე რა, მე ამ ხელას საქმეს გიკეთებ, მე იმაში ვდგევარ რა ხო აქ იმას არ მეუნები. შენ ჩემს გვერდით იქნები. საქმეზე ჩატარებული კომპიუტერული ექსპერტიზის შედეგად, ბრალდებულ გიორგი მამალაძის კუთვნილი მობილური ტელეფონიდან ამოღებულ იქნა მონაცემები მის მიერ დათვალიერებული ვებგვერდისა და ინტერნეტში მოძიებული ინფორმაციის შესახებ. 2016 წლის 27 დეკემბერი, ღამის პირველი საათი და 44 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. იგი საძიებო გრაფაში რუსულ ენაზე წერს სიტყვას ციანისტი. აღნიშნულის შემდეგ ბრალდებული გიორგი მამალაძე მოძებნილი ინტერნეტ გვერდებიდან ირჩევს ვებგვერდს Wikipedia და ეცნობა იქ განთავსებულ ინფორმაციას სათაურით ციანიდ კალია. 2017 წლის 7 იანვარი, 18 საათი და 23 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით კვლავ ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. ამჯერად იგი საძიებო გრაფაში უთითებს სიტყვებს ციანისტი კალი. 2017 წლის 12 იანვარი, 20 საათი და 45 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით სიტყვების ციანისტი კალის გამოყენებით კვლავ ახდენს ციანიდის შესახებ ინფორმაციის მოძიებას. იგი ისევ შედის ინტერნეტ-ენციკლოპედია ვიკიპედიას ვებგვერდზე და ეცნობა იქ განთავსებულ ინფორმაციას სათაურით ციანიდ კალია. 2017 წლის 18 იანვარი, ღამის 2 საათი და 28 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ში სიტყვების ციანისტი კალის გამოყენებით კვლავ ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. ამჯერად მოძებნილი ინტერნეტ გვერდებიდან იგი ეცნობა ვებგვერდზე отравление.net განთავსებულ სტატიას სათაურით ციანისტი კალი, действие на человека, симптомы отравления. 2017 წლის 19 იანვარი, 18 საათი და 9 წუთიდან ბრალდებული გიორგი მამალაძე ვებგვერდზე отравление.net განაგრძობს ინფორმაციის მოძიებას ციანიდის შესახებ. იმავე დღეს 20:17-დან საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ამჯერად ქართულად სიტყვებით ციანიდის კალი ეძებს ინფორმაციას შხამიანი ნივთიერების შესახებ. შემდგომ განაგრძობს ძებნას რუსული სიტყვებით ციანისტი კალი და კვლავ ეცნობა ინფორმაციას ვებგვერდზე Wikipedia. 20:20-დან Google-ის საძიებო სისტემაში უთითებს სიტყვებს კალიუმის ციანიდი და მოძიებული ვებგვერდებიდან ეცნობა ფორუმ ჯიზე და ამბები ჯიზე განთავსებულ ინფორმაციებს ციანიდის შესახებ. ციანიდი არ არსებობს. როგორ არ არის, მაგას ხმარობენ, ჩაწერე მოდი დაგუგლე. სითხე არის ჩვეულ მე ხო გითხარი სითხე არის. კალიუმი ეს რაც არის, ესე ძველი ესმის ძველი ის არის, ანუ ახალი არ არის. მოგიწევთ რამდენი ციანიდი და მალე რამდენად დამიჩდით ხო? აბა ჩაწერე და ნახე. იყოს ეს ნატრი. იყოს? კარგი. კითხე აბა, ამას რამდენად მოგიტანს. მოდი წებინე. დღესვე, კაცო, დღესვე იმას ვიზავ. დაურეკავ. ხო, მაგრამ მაგას რო არ ქონდეს ისე იყოს მაინც? აქვს იგივე ეფექტი აქვს ხო წერი. იგივე ეფექტი აქვს, ხო? მაშინ კი. 2017 წლის 4 თებერვალი, 16:28. ბრალდებული გიორგი მამალაძე ირაკლი მამალაძესთან შეხვედრისას საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ეძებს ინფორმაციას ამჯერად ნატრიუმის ციანიდის შესახებ. იგი საძიებო გრაფაში რუსულ ენაზე წერს სიტყვას ციანიდ ნატრია, ათვალიერებს ნივთიერების სურათებს, ეცნობა ინფორმაციას ვებგვერდზე Wikipedia და რწმუნდება კალიუმისა და ნატრიუმის ციანიდების იდენტურ მომწავლავ ეფექტში. იმავე დღეს 4 თებერვალს ირაკლი მამალაძესთან შეხვედრიდან დაახლოებით 2 საათში 18:47-დან ბრალდებული გიორგი მამალაძე კვლავ ეცნობა ინფორმაციას ნატრიუმის ციანიდის შესახებ, რის შემდგომაც 18:50-დან საძიებო სისტემა Google-ში წერს სიტყვებს პატრიარქის არჩევის წესი და ვებგვერდზე ორთოდოქსი ჯი ეცნობა საქართველოს ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის მართვა-გამგეობის დებულებას. 2017 წლის 5 თებერვალი, 11:39. ბრალდებული გიორგი მამალაძე ვებგვერდზე ორთოდოქსი ჯი კვლავ ეცნობა ინფორმაციას პატრიარქის არჩევის წესის შესახებ. ბრალდებულ გიორგი მამალაძის ხელნაწერი ფურცელი წარწერით კალიუმ-ციანიდი, რომელიც შხამიანი ნივთიერების მოძიების პროცესში გადასცა მოწმე ირაკლი მამალაძეს. ბრალდებული გიორგი მამალაძე პროგრამა WhatsApp-ის მეშვეობით ტექსტურ შეტყობინებებს უგზავნის ირაკლი მამალაძეს და ინტერესდება გაურკვია თუ არა ციანიდის მოძიებასთან დაკავშირებული საკითხი.